ოზურგეთის რაიონის სოფლებში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა შეხვედრები გამართეს ნინელი ჭანკვეტაძემ, ქეთი დოლიძემ, კახი კალაძემ, მერაბ თავაძემ და სხვებმა შეკრებილებს სიტყვით მიმართეს. საუბარი შეეხო კოალიციის მიზნებს და იმ პროგრამას, რომელიც ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ უნდა განხორციელდეს. სტუმრებმა შეკრებილი საზოგადოების კითხვებსაც უპასუხეს, მათ 17 ივნის ოზურგეთის ცენტრალურ მოედანზე გასამართ ღონისძიებაზე ისაუბრეს და იმედი გამოთქვეს, რომ გურია თავის სიტყვას იტყვის. დიდია ოზურგეთში კრიტიკული განწყობა ხელისუფლების მიერ და დიდია მოლოდინი ქართული ოცნების და მისი ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მიერ. ამიტომ აი ამ ხალხს ჭირდება ეხა დახმარება იმისთვის, რომ ჩვენ მას ვაჩვენოთ შესაძლებლობა უკეთესი ხვალინდელი დღის. Ну, შეხვედრები სისტემატურად გრძელდება და მომავალშიც გაგრძელდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიდეთ რეგიონებში, ყველა მოქალაქემ მივიტანოთ ის რეალობა, ის ამბავი, რაც დღეს ქვეყანაში ხდება.